მაშ ასე სოფო, ჩვენ ეხლა ვთამაშობთ, სახელწოდებით თამაშს ქვია უცნაური კარაოკე. დიახ. კარაოკე ხო გიმღერია? მიმღერია. ხო და ეხლა უნდა ვიმღერო. უცნაური არ მიმღერიაო. ო, ამაშია საქმე. უცნაურობა? ვეტყვი. ესე იგი, ჰელიუმის ბუშტებით ვმღერით, ჰელიუმის აირით ვმღერით სიმღერას. კარაოკეს. გასაგებია. ე ბი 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 ეგენი ხმები. ესე იგი, ამ აკვარიუმში ბი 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 ამ აკვარიუმში არის მოთავსებული სიმღერები თავისი მომღერლით, ანუ ჩვენი სახელები. გასაგებია. ვისიც ამოვა. აა ის აი ეს ლატარიებს ხო ვერ ავცდი აა და აი იცი ვინც მღერის ისიც მანდ წერია ვინც კი, აი მაგალითად ორშაბათი შაბათია ნიკა. მშვენიერი, გადასარევი. რაღა მე მიპოვნე ეგ რა მექნა? მერე შენ უნდა ამოაძვრი რომ მიდი ნიკო, მიდი. აა მოიცა ხო არ არის აუცილებელი რომ ალბათ იქ რაღაც ხმებში გავშალო. თუ არ არის ეს სიმღერა ხმებში საერთოდ არ არის გაშლილი. წააგებ თუ არ. ისედაც არ არის ხო ხმებში. ნახე მე გაგი. შენ თუ ერთ სიმღერა ხმებში გაშალე. აუ შემდეგ სეზონში შენ გახონ აუცილებელია მარტო სტუმარმა რო იმღეროს. აპაპ. არა, ნიკო. მოიცა, ორშაბათი შაბათია, შაბათი. ორშაბათი შაბათი. აბა, მუსიკაც ტექსტი, შენ ტექსტი თქვი და დარჩენს არ დავ. შაბათი შაბათია, შაბათი შაბათია, აბა ეს შესავალია. წავიდა. ეს ალბათ იტროა. წავიდა. აი კაცო. შენ ჩემს გუშინ შემოიკერ. იცი როგორც დილის სხივი. წაყვედი და ტათა შენ. ჩემი გჯობა. გაგეტყვი, დავითვრები, ოცნების გზაზე მივდივარ. ჩემი გული. კარგი, გასაგებია ჩვენი ვოკალური მონაცემები, ნიკა. ფანტასტიკური. მშვენიერი. აბა ამოაძვლინე რომელიმე ფურცელი და გავიგეთ. იცი რა მოხდა ეხა ჩემს ცხოვრებაში? შიშის კომპლექსი მომეხსნა. შიშის სიმღერის შიშის კომპლექსი გადალახა. ამ მიერიდან შემიძლია ყველგან ვიმღერო, მთავარია ჰელიუმი მქონდეს. ჰელიუმები ჩამოიკიდე. აბა. აი, აბა ამოიკიდე. ჯერ აღმოაჩინე. კარგად ამოურიე, კარგად. ამოურიე, ამოურიე. ლატარია. ბუშტი მზად მაქვს და სიმღერა ალბათ ფილმიდან ბაში აჩუყი. ასრულებს ილო ბეროშვილი. მოიცა ილო, მოიცა, მოიცა მე გაგიხსნი. აი. აბა ილო. აბა შენ იცი. ბაში აჩუყი. აბა აბდუშახილი გამიცოცხლე ილო. ისე უნდა იმღერო რომ გაქონილი შემოვარდე აქ. და გამარჯობა არ გქონდეს დასრულებული. ბევრი, ბევრი, ბევრი გაუში ღრმად. გამაგრია მაგანათებს. შენი შენი მთვარეო. ამას თავისი. შენ რაც დაგდისწრემლები, შენ კი შემოგევლები, ჩემო სამშობლო მხარეო. შენ რაც დაგდისწრემლები, შენ კი შემოგევლები, ჩემო სამშობლო მხარეო. ჩემო სამშობლო მხარეო. გამივიდა დედიკო. მომეცი. მომეცი ბიჭო. ვახ. მოკლედ, მზადა ვართ? მზადა ვართ, მზადა ვართ, ოღონდ ვამღერებ. ვინ იქნება შემდეგი? წუნა და წრუწუნა იმღერებს ვანიკო და სოფო! მშვენიერი დუეტი მოუფიქრებია. რა კარგია. მოიცა, როგორი მოიცა. მიყვარს დუეტები? მზად ხარ? მე არ ვიცი. რა კარგია სუფთა ხალხი მაინც მთავარია მოასწროთ რომ ვინ ჯერ ბიჭი იწყებს, ხო? მერე არ ვიცი. აყვეთ ხო? აბა ვნახოთ. აბა. წავიდა. გოგო შენი სიყვარულით გული როგორ შემიხონე. მსხვლია ბიჭო ეგ რა გამაგონე. გავქნა თუ კი უშენო ბედებას ეცნისანია. მე რა გიყო რა ვიღონო აბა რა ჩემი ბრალია. ვარანი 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 ვარალი ვარანი ვარანი თუ გიცქერი მზე მინათებს თუ არა დამბნელიაო. ვერც ხო გეტყვი ვერც არა საბიჭო. გოგო ჩემი. ბიჭო, მე რას მეკითხე ბიჭო? მიკითხე, აღარა. ვარი ვარ ვალალო ვარალი ვარლალე. ვარალი ვარლალო, ვარალი ვარლალო, ვარალი ვარლალე. ის არ გავგრინდი კაცო. ფანტასტიკა, ძალიან მომწონს. აბა შემდეგი. What's the next? ვა. არა, არაფერს არ უშვება ყელს. ვანიკო, არ გინდა რომ ჰელიუმითვე წაიყვანო? მეც და გული ამიჩქარა. კი, როგორ არა, კაცო. მე ვარ? ისევ? ორად ორი მეგობარი. ვანიკო და ნიკა. ჩვენი დოლჩე რატომღაც ილო რო ყოფილი? დოლჩე გაბანას დუეტი. რა კარგი. რა ო, ბიჭო, მართლა აფრიალებს ეს კაცი. ო! მე კი ნახე ჩამოვჯექი იქ რო ავისმენ. კაი. აბა. ზედიზედ ყოჩო. კი, კი. წავიდა. ძიება იყო, გადაიღო, ზეპირი დაიბადა. იმედია, სიკეთე არ, ზაფრები საღაბანად. ზაფარიყო, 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 ქვეყანაზე ბოროტება აღარ იყო. ქვეყანაზე ბოროტება აღარ იყო, აღარ იყო. ზაფარიყო, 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 ქვეყანაზე სიცილი აღარ იყო. ქვეყანაზე ბოროტება აღარ იყო, აღარ იყო. დღეს თუ რა აღარებს ბედია. მართლა ძნელია. Next one. მოდი მე ამოვიღებ. ქირი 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 ქირი. ქირი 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 კაი. ქირი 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 ქირი. არა არის მაგ. კიპ კიპ. იაგუნდი. ოჰო! მე ვმღერი? ალბათ არ მღეროდი. წები ძალიან ბევრი გვაქვს შენი ნამღერი მოსმენილი. ილო. შენ მღერი. რა თქმა უნდა შენ მღერი. დღეს ჩვენ მე ჩემო ხო იცი როგორ გვიყვარხარ მეგობრებო. აი ყველანაირად მოგვისმენია შენგან ნამღერი ეს სიმღერა და არ მოგვისმენია ჰელიუმით. მოდი. მოდი, შეასრულე ეს მისია. იაგუნდი. აბა. რა რთული მისიაა ძალიან. ურთულესი მისია არის. ხო, მაგრამ ბოლოში გატკბილება. გვაპატია რომ სიწმინდეებს შევეხეთ. ერთად. სიყვარული საჩრდილი როცა თან აგდებს. თვალი როგორც აი, კარგია, წამოიღო. აპრილი აფქვევს მარაგდებს. აბრეშუმი ჭალი გავდი კარგი ნაფასი ველოდაველ. ტურბო, ტურბო. განადამწამართვანია იაგუნდი დავალიო, იყო შენზე ავალიო. თქმა ვერ გავე. ვერ ვიღავი. აღარ შემიძლია. ბრავო, ბრავო, ბრავო. სხვათა შორის მოუფრთხილდეთ მის იოგებს. მადლობა. კი. ვაიმე, შენ მადლობა და გვიყვარხარ ძალიან. ვაიმე, სოფო ძალიან მაგარი. ყველამ, ნიკამ, მარინამ, ზვიადმა, ყველა ყველამ გვაპატიეთ, ყველა გვაპატიეთ. სრულიად ხუმრობა საქართველო. იყო ეს. ასე ბევრჯერ არ ვიზამთ. აბა რა ხდება, ვინ არის შემდეგი? აბა ვინ არის შემდეგ? რაღაცა ილოს ხმა მომენატრა და არ არის. კი ბატონო, თბილისო, ილო და სოფო. აა! თბილისო ისა ხო, რომელი? ის მთავარი. გამიჭერ? მთავარი თბილისი. ალბათ. ოპ. ოპა. სად არის კიდევსა, ხო? ისა? ედა სად არის კიდევსა? მოდი, მოდი, მოდი. აუ, შავი გოგოს შეხვდა ყვითელი ბიჭო. მიდი, მიდი ძმა. მოდი, ჩემო კარგო, მოდი. იაზი გასკდა! ეხლა მთავარია სუნთქვები დავამთხეთ, რომ არ ავცდეთ ხოლმე და რომ ვცდები მერე, იმიტომ რომ ძალიან რთულია. მიდი ილო დაარტყი ნაფასი. ბევრი უნდა შეისუნთქოთ. ხო. კავშირი, კავშირი. ნეტავ სად არის კიდევცა უძიროდ ლურჯი ხალასი. სწორედ ისეთი როგორც შენია. ნაიარევი წარსულის ემოცია. ნანგრევი ნარი ყალასი. თბილის უმღერი. ჭაღარასავით შემოგჩენია. თბილისო, მზის. წლების მხარეო. უშენოდ სიცოცხლეც არ მინდა. სად არის? მარტო დარჩა სოფო. სხვაგან ახალი ვარაზი, ვარაზი, სად არის ჭაღარა მთაწმინდა. ბრავო, მადლობ, მადლობ. მადლობ, დიდი მადლობა. სტოპ, დიდი მადლობა. მადლობა სოფო, არაჩვეულებრივი ჰანგები მოვისმინეთ. საქართველოს მე ვფიქრობ საერთოდ უნდა შემოვიღოთ ეს სტილი ქართულმა ხალხმა ჩვენ როგორც მომღერალი ერი, ხო არ შეგვიძლია დავაპატენტოთ და მხოლოდ ჰელიუმით ვიმღეროთ სიმღერები. შეგვიძლია თავისუფლად. ჰელიუმით მომღერალ ერად ხო არ გადავკეთდეთ? ჰელიუმით არ დაგვიჯეროთ, არავინ არ დაგვიჯეროთ. მოკლედ, ერთი თამაში დავასრულეთ. მე მგონი ძალიან კარგად გაართვა ჩემმა სტუმარმა თავი. აპლოდისმენტები სოფოს კიდევ ერთხელ.